გამომშვიდობის და გმადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალგაზრდის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობთ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. ტრადიციულად დღესაც რემარკით დავიწყოთ. Დღევანდელი განხილვის თემა საქართველოს სამართალდამცველების რეგიონულ ჟურნალისტებისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულებაა. Მით უმეტეს იმ დღეებში, როდესაც მათ რაიონებს მაღალი რანგის სახელმწიფო მოღვაწეები სტუმრობენ. Უკანასკნელმა ორმა დღემ ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული შედეგი მოიტანა. Ფიგურალურ გამოთქმას თუ გამოვიყენებთ, შეიძლება ითქვას, რომ საპრეზიდენტო კორტეჟის მარშრუტი ნაცემი და შეურაცხყოფილი ჟურნალისტებით მოიფინა. Ჩვენს გავყვეთ ამ მარშრუტს. Პირველი გაჩერება ქუთაისია, მთავარი გმირი ადგილობრივი გაზეთის PS-ის ჟურნალისტი ირაკლი ვაჩიბერაძე. 2003-ის ქუთაისი პრაქტიკულად ვადაზე ადრე იქცა საქართველოს მეორე დედაქალაქად. Იმერეთის მთავარ ქალაქს ერთმანეთის მიყოლებით საქართველოს პრეზიდენტი და შინაგან საქმეთა მინისტრი ეწვიან. Პირველი ანუ მიხეილ სააკაშვილი, როგორც ცნობილია, ლადო მესხიშვილის სახელობის განახლებულ თეატრის გახსნას დაესწრო და ისტორიული სიტყვას წარმოთქვა. Მეორე ანუ ვანო ერაბიშვილი, როგორც ჩვევია, ადგილობრივ აქტივთან დახურულ შეხვედრას მართავდა. Შესაბამისად, მისი მოსაზრებები სოხუმის ადგილზე საქართველოს სახელმწიფოში, ისევე როგორც ფერფლის მობნევის სავარაუდო ლოკაცია, უცნობია. ირაკლი ვაჩიბერაძე ვერცერთ ღონისძიებას ვერ დაესწრო. Თავი დავანებოთ დახურულ შეხვედრას, პიესის კორესპონდენტს არც პრეზიდენტის ხილვით ტკბობის უფლება მისცეს. Ცნობილი ლიტერატურული გმირის მსგავსად სიცოცხლის ამ დღესასწაულზე ვაჩიბერიძე უცხო აღმოჩნდა. არ აღმოჩნდა ჟურნალისტი ვაჩიბერიძე ღირსი ქუთაისელ პატიოსან გვამთა შორის დაემკვიდრებინა ადგილი. Თუმცა ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჟურნალისტი მარტოობისთვის მაინც არ გაიმეტა და საგანგებო კომპანიად შეურჩია. Და აქ ხუმრობა მთავრდება. Ორი დღის განმავლობაში ვაჩიბერაძეს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სამართალდამცველები სასტიკად უსწორდებოდნენ. Მიზეზი ორივეჯერ ანალოგიურია. ჟურნალისტი იმ შეხვედრაზე შეღწევას ცდილობდა, სადაც ის არ დაპატიჟეს. დაახლოებით იმავე სცენარით განვითარდა მოვლენები პრეზიდენტის ესკორტის მსვლელობის შემდეგ პუნქტშიც, ფოჩში. Საბედნიეროდ ამ შემთხვევაში ჟურნალისტი ცემას გადაურჩა, ალბათ მხოლოდ იმ მიზეზით, რომ საპორტო ქალაქში პრეზიდენტის მყუდროებას დამრგვევი ქალი აღმოჩნდა. TS-Press-ის ჟურნალისტ იზა სალაყაიას მხოლოდ ვიდეო გადამღები ჩამოართვეს. Აპარატურა მოგვიანებით სალაყაიას ეზოში დაუყარეს. Ცხადია, ჩიპის გარეშე. იოლად გადარჩა. Თუმცა სალაყაიას ისტორია შესაძლოა კიდევ უფრო შემაშფოთებელია, ვიდრე ქუთაისის ამბავი. ფოთელი ჟურნალისტის მტკიცებით ტექნიკა მას პრეზიდენტის დაცვის წევრებმა წაართვეს. მაღალმა ბრგებიჭებმა სერიოზული მზერით, რომლებსაც საქართველოს პირველი პირის უსაფრთხოება აბარიათ. Საერთოდ, როდესაც საქმე დაცვაზე მიდგება, ყოველთვის ერთი ძველი ანეკდოტი მახსენდება. Ორი კობოი, ბაბუა და შვილიშვილი პრერიაში ცხენებს მიაჭენებენ. Უცებ ჰორიზონტზე თვალს მოკრავენ შავებში გამოწყობილ კობოის, რომელიც დიდი სიჩქარით მიაგებლებს ცხენს. "წამის და შავშვანი გაქრება. ეს ვინ იყო?" კითხულობს გაოცებული შვილიშვილი. "მოუხელთებელი ჯო," პასუხობს ბაბუა. "და რატომ არის ის მოუხელთებელი?" "იმიტომ რომ არავის არაფერში სჭირდება." ჩვენი პრეზიდენტი სამხრივ თავს ლაღად გრძნობს. არ ამგონია ვინმე მის წინააღმდეგ ტერაქტს გეგმავდეს. Машин ვისგან იცავს მიხეილ სააკაშვილს მისივე დაცვა. ფოჩი გამოჩნდა ჟურნალისტებისგან. Თუმცა განვაგრძობთ. ტექნიკა ჩამოართეს დღეს ზუგდიდში ინტერნეტ გამოსემა ლაივ პრესისა და ნეტგაზეთის რეპორტიორებს, ოთარ დალაქიშვილსა და თამარ ზანთარაიასაც. ჟურნალისტები რაიონულ პროკურატურასთან ასაფეთქებელი მოწყობილობის აღმოჩენის შესახებ ინფორმაციის გადამოწმებას ცდილობდნენ. სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მათ ტერიტორიის გადაღების საშუალება არ მისცეს და კამერები წაართვეს. უცნობმა პირებმა ტექნიკა მას შემდეგ დააბრუნეს, რაც ჩაწერილი მასალა წაშალეს. Სამართლიანობისთვის ვიტყვი, რომ ჟურნალისტებს არამარტო დასავლეთ საქართველოში ერჩიან. ამ თვალსაზრისით აღმოსავლეთ საქართველოშიც კარგად დაასაქმე. გორში გამომავალი ხალხის გაზეთის ფოტოკორესპონდენტ რეზო ნადირაძეს გადაღებულ კადრების გამო მოკვლით ემუქრებიან. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით ფოტოკორესპონდენტს უცნობი პირები ყელის გამოჭრით. მას შემდეგ დაემუქრნენ, რაც მან ვებგვერდზე კარალეთის ჩასახლებაში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსა და ჟურნალისტებს შორის მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეო კადრები გაავრცელა. Როგორც ჩანს, შიდა ქართლში მოვლენებს დაასწრეს. პრეზიდენტი გორში სავარაუდოდ მხოლოდ ზეკ ჩავა, პოლიციის დღის აღსანიშნავად. Არა უშავს, ზეკ კიდევ ვინმე შეარჩევენ. სამართალდამცველებისა და პრესის ურთიერთობაზე საუბარს მატრიცის მორიგ რუბრიკაში ნეტგაზეთის მთავარ რედაქტორთან ნესტან ცელსალძესთან გავაგზავნებთ. Ორ წუთში რეკლამის შემდეგ მანამდე კი მოკლედ ჩართვა სტეფან წმინდიდან, სადაც დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში მეცხრე არხისთვის გაკუთვნილი ტექნიკა საბაჟოზე ქონდათ დაკავებული. Ეთერში ჩაგვრთება ვლადიმერ ხუნდაძე, რომელიც კომპანია აპკოს საქართველოს წარმომადგენლობაში მუშაობს. ვლადიმერ, საღამომშვიდობის და მოგესალმებით. Რა მოხდა დღეს ლარსის საბაჟოზე? ვლადიმერ, გესმით ჩემ? სამწუხაროდ ჩართვა, როგორც ჩანს, ახლა ამ წუთებში არ ხერხდება, ასე რომ ვლადიმერს უკვე რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. მატრიცის ამ ნაწილში ჩვენ
განასხნ სამი დღის განმავლობაში რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტებზე ძალადობაზე უნავისაუბროთ. Თუმცა სანამ თემაზე გადავალთ, გვაქვს ჩართვა, სატელეფონო ჩართვა ყაზბეგიდან, სტეფან წმინდიდან, სადაც დღეს მთელი დღის განმავლობაში 9 საათის განმავლობაში მეცხრე არქივისთვის განკუთვნილი ტექნიკა იყო გაჩერებული საბაჟოზე. ვლადიმერ ხუნდაძე, კომპანია აპკო საქართველოს წარმომადგენლობის თანამშრომელი. Pirdapir eterchi Vladimir Sagamshvidobisa moguqevit ra moxta dges Larsze. Sagamshvidobisa moglet mogaxsenebt ra moxta dges pirlis nakhvarze Larsis abajoze shemovida chveni kompaniistvis gakutmeli tvirti romelis modioda Litvidan daakhloebit million dollars ghirebulebis satelevizio moqobilobebi da pirlis nakhvridan moqolebuli sadgat atis 20 წუთამდე გრძელდებოდა გაურკვევლობა. Ვლადიმერ, მე ზუსტად არ ვიცი საბაჟოს მუშაობის პრინციპები, არასოდეს არანაირი ტვირთი არ შემომიტანია, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, განბაჟება დიდ დროს არ მოითხოვს. Იყო საუბარი, რომ ყველა ტვირთმა საქართველოს საზღვარი დაახლოებით 20 წუთში უნდა გადმოკვეთოს. Თორმეტი პრეზიდენტი ამბობდა ამას. Საქმეთ მაგაში არის, ამ შემთხვევაში ლარსი არის სასაზღვრო გამშვები პუნქტი და განბაჟებაც კი არ ხდება, აქ უბრალოდ ხდება ტვირთის გატარება და შესაბამისად პროცედურებმა ბევრად უფრო ნაკლები დრო უნდა დაიკავოს, ვიდრე განბაჟების პროცედურა არის. Ეს არის სადღაც, ну, ჩვენ საკუთნაში ნებისმიერი ავტომანქანა, რომელიც შემოვიდა, ასე ვთქვათ, ტვირთით და ტვირთული, 5-10 წუთში გამოდიოდა. Და ესეც უნდა იყოს, მაქსიმუმ 9 საათი უნდა გრძელდებოდეს ეს ყველაფერი. Იმის შემდეგ, რაც, ვთქვათ, 1 საათი გავიდა და მოვიკითხეთ რა ხდებოდა, გავწეს პასუხი, რომ სულ რაღაც 15 წუთში გავუშვებ. Ai ესეთი მსგავსი გამეორდა რამოდენიმეჯერ, აი ჩვენი რამოდენიმეჯერ მოკითხვის შედეგად იგივე პასუხი იყო. Სულ რაღაც ეს გასაგებია, მაგრამ რაღაც მიზეზს ხომ ამბობდნენ, რატომ ჭირდება ვთქვათ კიდევ 15 წუთი. Აბსოლუტურად, აბსოლუტურად არანაირი, ასე ვთქვათ, ხელშესახები მიზეზი მათ არ ჰქონდათ, მათი მიზეზი და მათი განმარტება ის იყო, რომ საბუთები არის ბევრი და შესაბამისად ჭირდება ბევრი დრო. Მე მათ განუმარტე, რომ მათ ვერ შექმნოდათ, ასე ვთქვათ, პრობლემა და დამატებითი დრო არ დაჭიროებოდათ, მე ეს წირთი წინასწარ დავადეკლარირე თბილისში გენში, ანუ დეკლარაცია შევსებული უბრალოდ წარდგენილი არ არის, შესაბამისად მათ ეს ნახეს და დაადასტურეთ კიდეც, რომ დეკლარაცია შევსებული, ანუ ქართულად შეიძლება დამოეკითხათ რასაკონელი იყო მანქანაში. მიუხედავად ამისა მაინც გააჭიანურეს ყოველგვარი მიზეზის გარეშე ხელოვნურად, რა თქმა უნდა, და აღმოჩნდა ისე, რომ მანქანა როდესაც გამოვიდა 9 საათზე, მანქანასთან ერთად გამოვიდნენ Real TV ჟურნალისტები. Ჟურნალისტები, ანუ გამოვიდნენ საბაჟოს ტერიტორიიდან. იმ ტერიტორიიდან, სადაც ჩვენ არ მოგვეცა შესვლის საშუალება, არ მოგვეცა ამის უფლება. Rame axna iqo, rasaketebnen Real TV ჟურნალისტები საბაჟო ტერმინალზე მეცხრე არხის ტვირთთან. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვიკითხეთ და მათ გაგვწეს პასუხი, რომ აქ ასე ვთქვათ, ნებართვა აღებული ჰქონდა ჩემოსავლების სამსახურიდან და მივიდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მათ როგორც მძღოლმა გითხრა უკვე და ჩვენ გვაქვს ეს კადრები, მძღოლს აფქმევინეს, ასე ვთქვათ, იქ და შეაშინეს მძღოლმა იფიქრა, რომ მას ბევრჯერ მოუწევს საზღვრის გადაკვეთა და ალბათ აქედან გამომდინარე აფქმევინეს ის, რომ პრობლემები არ არის საბაჟოზე. ხოლო როგორც მოგახსენებთ, როგორც კი გამოვიდა მძღოლი, ეს ყველაფერი აღიარა, რომ ნამდვილად ესე იყო და ამ კადრესაც ერთად ერთადერთი კითხვა, ვლადიმერ, რამდენთაც ჩვენმა მაყურებელმაც იცის და ნუ ჩვენთვის ხო ცნობილია და ცნობილია, მეცხრე არქისთვის განკუთვნილი ტვირთები საბაჟოზე შესვლის შემდეგ იქიდან დაზიანებული გამოდიოდა ხოლმე. ამ შემთხვევაში თუ როგორ მდგომარეობაშია ტექნიკა, თუ ამის თქმა ჯერჯერობით შეუძლია? ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ამის თქმა რთული არის. ამის თქმა ალბათ შესაძლებელი იქნება მას შემდეგ, რაც განდაждდება ტვირთი თბილისში და დამოუკიდებელი ექსპერტიზის, მოწვეული ექსპერტის SGS-ის თურქეთის ბიუროს წარმომადგენელთან ერთად მოხდება მისი დათვალიერება და შემოწმება. დიდი მადლობა ვლადიმერ ინფორმაციისთვის. იმედია, რომ თბილისამდე მშვიდობით ჩამოაღწევთ. ჩვენ კი განვაგრძობთ მატრიცას. უკანასკნელი სამი დღე რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტებზე ძალადობით აღინიშნა. ქუთაისში, ფოთში, ზუგდიდში სამართალდამცველები ძალიან მსგავსი სცენარით მოქმედებდნენ. ადგილობრივი მედია საშუალებების წარმომადგენლებს აპარატურას ართმევდნენ და უკან მეხსიერების ჩიპის, ანუ გადაღებული მასალის გარეშე უბრუნებდნენ. პოლიციელების ერთ-ერთი მსხვერპლი ნედგაზეთის ზუგდიდის კორესპონდენტის აღმოჩნდა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ნედგაზეთის მთავარი რედაქტორი ნესტან ცეცხლაძე. ნესტან, საღამოშვიდობისა. დღევანდელი ინციდენტი დავიწყოთ. Რა მოხდა ზუსტად ზუგდიდში? ზუგდიდში
Tada plouă tot plouă. Șeful pe care coșul ne zugdite el corespondente. Ce nara cu apiuro. Trei stili tșavi. Da, ce ni reportiori. Am încă calculi tema mai am zădat bine. Dili tu mi-i roman. Informația mi-și așa că brom procuratura și răgat arse bob da să fet că beli niți erba romlis. Tânăr mă să stil. Ca un nebel opa stil obne să amartal dam tăvebi. Mi vida adgil obriv live presis reportiori pe nertat rom gaier cu ea rachte boda. Mi vida că amerit. Și noi trebuie să mergem la multimedia, să activăm armice, ce sunt reporteri, să se vadă adgilul brevil, ai presis webgamot, ce sunt reporteri, ca dacă bi se zlobuvat, artfes, camere. Iți mai e, tot ce cred că odia informația, zic, e rău, au, sunt nu, mă gada, e rău, să-i se tire, nu, s-ar putea, bi s-ar putea, nu, dacă și rău. Scuipsul mi-a fost. Vigața m-a guixna, în halcma vinca m-a guixna, reșim gubiș, cam revicea mortva. Utresul am izgadat rebel, brul, dar și izle. Ara, ese gan marta, nu nici cine, ma gram. Ese arena e retarari, jurnaliste, bis competențe, tu kira gast arde, bis it speci operația, da monet ili oba sire benise tip ire, bis omlebi harun da gahna, sa zuga, am zis jurnaliste verikne, ba pasus gebeli, sa džaro adgilas, jurnaliste aravina arunda še uzgudos, mușa obi suple, bis ari uheși čareva, da se sklisa martli zana še au. Jurnalistul s-a cumpărat băș chiar și să. Și să vom vedea. Îmi zgârcoa va. Ic șeil espire biscamoțe na tu argam țineșe. Es ari co jurnalistă biscășarcoa vi. A cădean camodul martel lăsăm cum da brunes magram. Avtcat igiva mexere bisbarate arda obunes live presis jurnalist. Nu știu nici am tăcut și vreodată ver. Arco integrire boli mexere băcone da verga ic sărte trogura. Anu masala așe. Să cum imaginați, ce înseamnă să arți conta, ger, gada, repule, masa, tu înseamnă mas, șem de gas, trebuie să dau brunesc camera, agar mises, șes, ați leblobarom, gaie, gzele, bine, mușeau, bada, gada, reba, mașină, roța, naționalul, rima, ați scobis reporteri, bine, reb, din aia, mușeau. Ai să-ți stai interesul, roi, ar să vă să arăți diferențiația, vistu și eleba, da, vistu și ar și eleba. Ho, ați zis, dis, procuratorul este smin de bari teritorii, are un neim, hei, cu sub, pe vrei racurse și aici, leba, ai ego, tot, că de ce ciandes, vii la țevi, nu vrei și ar ce. Zugdidi, Poti, Kutaisi, Gori, Ordreși, Otri, Șemtrova, Tanisi, Sakmanot, Zime, Kutaisi, Skola, Zim, Zime, Sada, Sadamieni, Urol, Cemis. Masali, Startfono, Zara, Risasia, Unu, Pakti, Mugam, Cemas, Tan, Osatani, Ara, Ritavi, Stavoskati. Ეს ამ ორი დღის მონაგარი ესეთი გახშირებული ამბავია თუ ეს ჩვეულებრივი რუტინა არის და ყოველდღიურად ესე ხდება. Რა თქმა უნდა, ორი დღისთვის ძალიან ბევრი ფაქტი არის. Tumce găxșir da da bolanu tânxșir atxte ba mă gândi mediași jurnaliste bășchelșești găuși păcte bă. Un băut met stresă tu rasa gădeva vle. Cum ești web guvert tal tali ramasale bicoane. Gama cu acnabuli tavar masale bătan met șeuș potti. Iro mătoro matiu mai esoba. Iro masale bici jurnaliste bze gan xorțele bol zala do bazen. Chelșești păcte bze de samțu xarot. Imiz magi uratrom cum nu mătoro tes pătara mediaș somsas didi adamianuri da tehnicuri resurse bă. Cu chimistul și rog, ăla pacti dau parot, ăla mă ule nagava și cu sam suharut, i se guiceus, ai cei stauze, mă ule, ta auditorie, sunt cei rogoșe gușale, schelire, nu e să-ți mă ule zanțu. Are să ai mize zi, rodesat, dragă să mă ule na, ule, tendenții sa hesire, sunt vorbi jurnaliste, ca și rebuli cena, ca și rebuli, matiu pune vizi, ca și rebuli șezul, ca că e terminul. Am mize zi, să șeize, ba, sau barita, zi, spontanul, i-am băbă. Tau pixirero, e scola perihteba, președintis cortejis marșutis gaolebaze. Gorstu arčotul, președintis are dasavle sakartoloși, jurnalistii sunt semeni dasavle sakartoloși. E șem tu uiti dam tu ua, tu upro razor pesul bi șezleba, am scons, dacă au șirebul hoarabi. A mea se verde au șireb de pildă pe limitorii, give zugdi de șem tu ua, da gori șem tu ua, pildă dat președintis are ca șirebul, da, nu sulia tu ua, șem tu ua, biariho, tumca președintis vizite pe tanda ca șirebit, ki, da es ara riahali zogadat, magal te tvens gamocemas, romasas batum și sata o pisi aux, da mogi să ne batru președintis, ca șule șira tari batum și. Zalien tuliari, imule nebizgașu keba, romasas es rebaho. Președinte. Mașina rusă este bevră de adviliari naționaluri, mă uitam la bisuista, ce gazet batumele, sunt tan, didi brțolis, pasat, tuhte, boda, homo, s-a bo, jamși, an, esiți o jurnalistă, bis nihilist, nu s-a agart stilul pro, președinte, rasa, etep, sa ceara și gar, cu eu, imitor, nu cu el, ai setim steloba, srul de ban, rasa, zime istorie. Rai, ce o să se
diferențiația, cu naționalul maus, care le-a da, ai țire medii sau român, care le-a șoris. Bă, disuște, am terminat, știți, că titon, am o ne dăm holodan, vitam. Cine resurse bine? Magram, ho, nu cunoști asta doar ca cum cine resurse magram, nu cunoști ca ce se gândește. Nu s-a de probleme. Am dat isro arun datro, gafcul de alternativul informației, am dat isro, ce am dat isro, am dat isro, am dat isro, am dat isro, am dat deci, am sau brovit, ca să-mi dați ceva, am dat, pe unele dați cum am de mii vedit, dar RTRT, cu asta e logică, urat, mă gândesc, noi suntem trei, princip și didi națiile, musa hleobis, carcoul națiile, mai ins, informații, stau arăt, carut, mai ins, ireneps, egrețodevul social, urxelebs, de internet. Nu, visa ce a fost internet. Visa ce a fost, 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 met informația s-a urcelat, uite, cu atât zurga de obrimi m-au scăpat, iar ustavi ori ani medit, au istele eterși, m-au aherhep scașul, pasco, uite, cu șințini cu acția, ori muzda cu sultieni, am fost lebi prezidenti, sunt lebi zmeri redactori, le-am vorbit, am fost. Socialuri medii și și ea. Am spus, ir da, ir verda, au cașere, socialul medii, znam, tu, la timp, mi-au hedat, mi și țala, ați ufrat, au proizdeba, imit omrom, holdam, holdam, imit omrom, cred că nașii mai țin, în schelm, și-a tombat, ar izalia, da, bali, da, imit, mi-au hedat, ce nu ar pe vri, web gamot se marse, bus, da, bolos, arian, mokala, kebi, am atest tweet-on și-a uzliat, ca da, eruna, ce engant, cu at. Jurnaliste, biscansule, damu, kide, bă, ce au zilat rogav, ce au zilat, Facebook, ce au zilat, filisis, forum, ce au zilat, video, masa, am zis, mi-au zilat, am zis, ca au zilat, ce au zilat, tbilisi, ratma, uda, didi, da, am zis, au zilat, ce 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 S-a samartlum, și ne-am gândit că trebuie să am ministrul Stinam, de jurnaliste, de sarceli, de acma opila, de gazete și jurnaliste, Constantin Stalinski, de tazul Ucrainiul, de tormeti larit, ho, mi-au zis, o zda tilarit, a una zgaură, geamta, nu știu, mi-e nebulizare. Ia pe scot, a nașii jurnaliste, de sema, mi-e că hoare, vreau să se întaude, vreau să. Zalian, o zda tilarit, are periful iarari. Ho, zalian, dar da, va zusto, imit ori jurnalist, ne-a gândit să una zgaură, să ești geamta, obișnuit. Am tot bizianistui, tânxa, da, asebe gazet batumele, pse atas larze meti, tehnic istui, romelic artes, ertimeta martes, pirate, meure, ciuns reportier, saze copreșuls. Ești cu samokalku dava, romelic cerke, dava, samokalku dava, martele, da, sudam, mi-a dat hotul artis, odstati, lari, da, hotul lari, gerard, gada, uhti, arielo, ta, nu, ara, husrule, bia, sa samartos, gada, scot, le bașina, gada, sa sa ministrus, da, nu, ertit eligavi, da, titkmis, amam bebi, da, hoću, velo, nu, bravo, nu, hoizeti, samartlebi. Anu, arga usa, ci vrebe, și să vam se, anu, nir, zala, și ari, ești esuli, magra, marta, husrule, bia. Cu tu ce vădere? Poliția este cea mai stuiesc dată să vă imasro, jurnaliste bistuiesc, zianis mirene, ba ia pe gris, mergeam ca arătăm să vă bevrma, cu elam, este rimilit, arico, es, odstati, da, tot metalare. Tormeti. Tormeti, arătăm. Tunca e zamnișnalovane, are mai mult. Nu precedente ca să gândim. Ho, are imitor, ho, როგორც precedente, imitor, am izmere, ce nu cu vagzelept, da, ha, zadeba, ahali sarceli, ucă moraluri ziani, sa nas gaură, bisus. E sub loc sa martle brevi procedura, anu, kvi trebuie, am reportier, psa, moci, dat, mholot, am iz, am tăce, e kim smi imate, sa nu, i se vermuhte, bo, da, ucult, imitor, i cum sa reportier, bis, mholot, net gazetis, sarceli, ari, o, sunt mult certut vermoi, gis, imitor, Didi Maldo, bănesc, Didi Maldo, mă stuzi imediat, mă crut că e caimor, jut că e sarcilin.
Takma opul de băsăsă. Am tăvare, minte daus din oră, are să mă calc să arcelebi, is tu, cone brizian, is dacuina zgaure psiară, tu are și negativ. Nu, sisclui samar, li sacmi. Nu, sisclui samar, tu zvomeli, arc, tina, o stai oxis mai, sis pak ze ara. Am un special ortar, kit, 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 Am zis de bine, juriste, bine, mi-am martat procuratura, sunt aici, sunt gamuzie, bă, sisclis, am martlis, sakme, zve, ați mohta zuc, deci și eu, azi, timp, jurnalistul sakme, ane, bă, și real, urat, heli, și eu, și eu, sunt reporter, este, e zari, sisclis, am martlis, da, nașa. Dar, unde vezi, sunt. Ești cu nestan cesclaze, matrix, și eu, Ignatul, și bolul, drogi, se ertert, cu elaze, usnaur istoria, Ierusalim, și jurismul nostru, și sakartul, stui, gadam, se mi-i sakit, se. Patriarhii, sakon, mohme, după, nu-i schemzoni, de la șezoni. Istoria romanului Matrice, și în rubrica și Ganul Hilov, absurdistii au trăit dată în piesa scaus. Personajele romanului Tașori, Sakartolos, Heli Suplebi, Zumagli, Sipire, Biarian, Ertmanitis, Mikolevit, Ertsa, da imaui tema za saobruben, Tumsa, Amgan Shadabib Shori, Zraimi, Logikuri, Kaushiri, Tatgina, Sheuzlebelia. Saobaria, Ierusalimis, Juris Monastri, Sakartolos, Tuis Gadmus, Semastan, da Kaushiri, Bula, Žiotaște. Sakmis realuri detalii, ze Matrice și Patriarhii, Sakomon, Hmedov, Pandris, Hanzoane, Glașe, Joania. Sagamushi dobis, gilot sau tahal studias, ahal gadacemas, ahal pormaza, obiectul obaski surus. Mandul, veți trebui. Lași, se merge legitra, ai rugul ce s-au legat, că este zustat, se uznuta, stres, veța de gamer, ia, razgar, probabil, detalii, bim, asta dacă au șirbit, rahteba, obiectul urat, Ierusalim, juris, monastiri, scadmu se mastan, dacă au șirbit. Tunsa, vera perisiti, logicul, ridjaciu, verșeu care. Vici, rog, ce prezident izgan scadeba, șem de sagare, usac, mi-a gansat. Sa ministru s-a gândit, și MDG, cultură, și ministru s-a gândit, parlamentul s-a gândit, Israel și Asulim, Raras Molapara, Keba Smartau, da, Iho Asulim, s-a gândit, s-a gândit, ministru, ma gram, sucole, schoada schoara, ca să s-au prăvit, Gerti, Gauge Baria, tam e ore, trebuie să am denime Dristin, s-a gândit, și Israel, și Lachma, pentru a primi gândit, s-a gândit, Israel, am temat, arăne, ca și Arari, de mas, am temat, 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 Bolu განცხადებით დაიწყებთ, აბსოლუტურად სწორი განცხადება იყო ისრაელის სახელმწიფო ელჩის განცხადება, რომ ისრაელი არაფერ შუაშია. Არც ასეა საქმე, რომ სულ არაფერ შუაში იყოს. Მაგრამ ელჩის განცხადება ყველაზე ახლოს არის სიმართლესთან. Იმ მხრივ, რომ ისრაელში პატივისცემენ კერძო საკუთრებას. Juris monastris teritoriul de masă, mibmuli, huta sos de 5000 kvadraturi metri, mica, Ierusalimis centrși, Romel Zedac, tgas, Knesetis, trevandeli șenoba, i se eurocurți Israelis, sa ministrui bis șenobe, iar ta premier ministris cabinet, ganta se bulia, mica, ze, aris Ierusalimis, martmai de belisa patriarcho, sa cu treba, șesa ba misat, Israelis araux, raimis sahit, an samartlebe, an moraluri, sașualeba, upleba, șesa zleboba, romcea aerios, imsakit, și romelice heba, konebis sahit, konebaze pretenzii. Tu dava aris, dava unda igos, da saubari, molaparakeba, unda igos, unda opiligo, imtavitve, Ierusalimis, martmai de belisa patriarcho, sta romelic, treisatuis plobelie amicis. Ierusalimis, martmai de belisa patriarcho. Aris mola parakeba, asta nu-i din are Australia. Ierusalim, smart mai devreme, sa patria costui, se zgan schadeba, iho, moulovneli, miurebeli, bune privie, ich nevoda, ne bismi, da, sa zgan schadeba, sa džarul de gaket, evo, iho, da, še sa bami sad, Ierusalim, smart mai devreme, sa patria costui, oficialul, web gwerdze, i se eurocurs, perzun, media gamuce mebis. Gwerdebze, gachta informația, romelic gavcela Ierusalimis martmanedebelis sapatriarkom, rom sakartvelom bodishi moixada am ganshadebebis gamo Ierusalimis martmanedebelis sapatriarkostan. Amit Ierusalimis sapatriarkom sagitxi amuzurulat. Matis sagitxi amuzurulat. Mi maqs interviu Ierusalimis patriarktan Teopili mesamestan, sorot patriarktostebi. Romelic ambobs ro mas saertot arkhonia molaparakeba am tema de anul Ierusalimis, juris monastir, Sakartvelos, dar gândul se măzăre, mi-o hădă o timisară, mă stă slugrat în opeboda Sakartvelos Catolicos Patriarhiț, Teber Valși. Ech, mi-s uțmin de sobas, e sakit chiar da uche, nebii arcet doneze, mi-o hădă o timisară, hoela și hodra, e hoela maglesi doni doni și hodra, e gulis hnop. Rogurț, Israeli, Sahanții poși, se palestinii, autonomie și aseve, Iordanii, sami poși,
prezidentebtan da mepestan iqo shekhodrebi, artser shekhodraze sakartvelos martmanebeli eklesiis saqetqrobels es saqitqi ar dauqenebia da ar dauqenebia ara imitom rom sakartvelos survili ar aqs da sakartvelos eklesiis survili ar aqs julis monastris dabrunebis da kulturul memkvidrobis dabrunebis, aramed imitom rom es saqitqi tavizroze dadga საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მხრიდან იერუსალიმის საპატრიარქოს მიმართ, ეს იყო 80-იან წლებში და ამ საკითხზე უარი ჯერ ჩვენ არ მიგვიღია, ისევე როგორც არც თანხმობა არ მიგვიღია. შესაბამისად, ეს საკითხი არის მუშაობა ამ საკითხში ჭირდება, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ისეთი განცხადებები, რომელ განცხადებებსაც ადგილი ჰქონდა თებერვალში და მარტში. კარგი, მაშინ ესეთ რაღაცას კითხავთ. საიდან წამოვიდა ეს განცხადებები? რა შეიძლება იყოს იმის მიზეზი, რომ ესეთი აჟიოტაჟი არის? იცით, ახლა ჩვენ შეგვიძლია რაღაც ანალიზი გავაკეთოთ და რაღაც ცოტა ბანალურად ვიმკითხავთ იმაზე, თუ რას რატომ გახდა ეს საჭირო. ორი ფაქტი მოხდა იმ პერიოდში. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნებასთან დაკავშირებით და საქართველოს ეკლესიის ხაზგასმით დაბეჯითებით პოზიციას გულისხმობ თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართულ კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლებთან დაკავშირებით, ისევე როგორც აზიზიეს მეჩეთის მშენებლობის საკითხთან დაკავშირებით. ამ განცხადებით პრაქტიკულად მოხდა მთელი საზოგადოების გადართვა ჯვრის მონასტერთან დაკავშირებით, ჯვრის მონასტრის თემაზე და საუბარი იმაზე, სწორი განცხადება იყო თუ არ იყო განცხადება სწორად გაკეთებული პრეზიდენტის მხრიდან. ანუ საზოგადოებამ პრაქტიკულად მიივიწყა ის ძირითადი საკითხები, რაც მისავიწყებელი არ არის, იმიტომ რომ პირველ რიგში საზრუნავი არის სწორედ ის კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც დღეს მოლაპარაკების საგნად იქცა თურქეთსა და საქართველოს შორის, და ასევე აზიზიეს მეჩეთის მშენებლობის საკითხი ბათუმში, ბათუმის ცენტრში. გადაფარვა მოხდა ამ საკითხის და მოკლევადიანი იყო, მაგრამ ამ მოკლევადიანმა განცხადებამ გრძელვადიანად დააზარალა საქართველო და საქართველოს ეკლესიის ინტერესები წინამიწაზე, მით უმეტეს რომ ეს განცხადება ზუსტად მოყვა კათოლიკოს პატრიარქის ოფიციალურ ვიზიტს იერუსალიმში. შეიძლება იქ მეილუზია რომ კათოლიკოს პატრიარქი ამაში რაღაცნაირად მონაწილეობს. თუმცა ისევ თუ თეოფილე მესამეს ინტერვიუს დაუბრუნდებით, ის ძალიან ყურადსაღებ ფრაზას ამბობს. საქმე იმაშია, რომ საქართველოს ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, ცნობენ ისინი თუ არა, გახდა ინსტრუმენტი მესამე ძალის ხელში. ესეთ კომენტარს აკეთებს ის აი მთელ ამ აჟიოტაჟზე. თეოფილე მესამე ამ განცხადებაში გულისხმობდა იმას, რომ იერუსალიმის მართლმადიდებელი საპატრიარქო ძალიან დელიკატურ ვითარებაში არის. იერუსალიმში თავად იერუსალიმი არის გადაკვეთა მსოფლიო პოლიტიკის, ისევე როგორც ძალიან ბევრი კულტურული სხვადასხვა საკითხების, მემკვიდრეობით საკითხების, ქონებრივი საკითხების და არის თითოეულ გოჯმიწაზე სერიოზული დავა. ინტერესები ბუნებრივი აქვს, როგორც ისრაელის მხარეს, ისე პალესტინურ მხარეს, ისე ექსტრემისტებს, რომლებიც სათავეს იღებენ სხვადასხვა მუსლიმურ ქვეყნებში. იერუსალიმის საპატრიარქო ფლობს დღეს ისრაელში არსებული ისრაელის ტერიტორიის 1%-ს, რაც ძალიან დიდ ფლობელობად ითვლება. ჯვრის მონასტერი არის ძალიან მძიმე და სერიოზული საკითხი, იმიტომ რომ ის არის დასავლეთ იერუსალიმის ცენტრში, სადაც განთავსებულია ისრაელის საკანონმდებლო ორგანო. ამ განცხადებებმა უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენა ერთი ისრაელის მთავრობა, იმიტომ რომ ახსნა განმარტებები დაჭირდა ისრაელის მთავრობას იერუსალიმის მართლმადიდებელ საპატრიარქოსთან, რომ ისინი იერუსალიმის საპატრიარქოს ზურგს უკან არაწარმოებენ მოლაპარაკებებს საქართველოს მთავრობასთან, და მეორე ძალიან ცუდ ვითარებაში აღმოჩნდა თავად თეოფილე მესამე, რომელსაც დაჭირდა განმარტებების გაკეთება თავის არაბულენოვან მრევლთან, რომ ის ისრაელთან ერთად ჩუმად არაწარმოებს მოლაპარაკებებს საქართველოსთან ჯვრის მონასტრის დაბრუნებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არაბულენოვანი მრევლი, ანუ პალესტინელი მოსახლეობა, ქრისტიანები, რომლებიც შეადგენენ ძალიან დიდ ნაწილს იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიისა, აცხადებენ პრეტენზიებს და ალბათ სამართლიანთაც, რომ იერუსალიმის მართლმადიდებელი ეკლესიის კუთვნილი მიწები მათი კუთვნილება არის და არა მართველი რაღაც გარკვეული ჯგუფის, თუნდაც ეპისკოპოსები ან სინოდის კუთვნილება. კარგი, მოდი პერსპექტივა პერსპექტივაზე ვისაუბროთ. მაინც თქვენ ბრძანით, რომ ძალიან გართულ და ძალიან დიდი ზიანი მიადგამოს, თუმცა როგორც თქვენ თვითონ ეთქვით, ეს თემა არ არის ახალი, 80-იან წლებშია ამაზე საუბარი. რამდენთაც ვიცი, იყო საუბარი რაღაც ფინანსურ პრობლემებზე, რომელიც არსებობს ჯვრის მონასტერის გადმოცემასთან დაკავშირებით. არა, ფინანსური პრობლემა შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ბოლო პრობლემა სიაში, რომელიც ახლავს ჯვრის მონასტრის დაბრუნების საკითხს. ეს საკითხი თქვენი გადაცემის ფორმატი და არც ერთი გადაცემის ფორმატი ალბათ ამას არ ეყოფა.
ამის ანალიზს და იმ პრიორიტეტების დასახვას და იმ სტრატეგიას და ტაქტიკას, რომელიც საქართველოს უნდა განახორციელოს. ეს არის ხანგრძლივი პროცესი და აქ ყველაზე მთავარი არის მოთმინება. ერთი და მეორე, სიყვარული ამ საქმის. Rom gîndodes nandulat amis dabrumeba. Da ara is rom Ierusalimshi da tsminamitsaze arsebuli kulturul memkvidreoba sakutari keteldgobis san asvtkvat PR-istvis gamoiqenos vinme nebismierma vins ar unda igos es khelisupleba to ara khelisuplebashi mqopi adamianebi. Amas imitom ambo rom zalyan bevrjer mravalgzis qopila ცდელობები განსაკუთრებით წინა საარჩევნო სხვათაშორის 2003 წელსაც ჯერ კიდევ შევარნაძის პერიოდში, როდესაც გარკვეულ ძალებს იმ პერიოდში ხელისუფლებასთან გარიგებულ პიროვნებებს, ადამიანებს, ჯგუფს, პოლიტიკურ გაერთიანებას სურდა საქართველოსათვის, საქართველოსათვის კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნების საკითხი საკუთარი პოლიტიკური დივიდენდებისთვის გამოიყენებინა. Არ გამოადგათ, არც არავის გამოადგება ასეთი საკითხი, მაგრამ უფრო მეტად დააზარალებს ქვეყანას, ვიდრე რაიმე სარქებელს. ხო არ შეიქმნება საშიშროება, მაგალითად იყო ესეთი პრეზიდენტი, როდესაც შოთა რუსთაველის ფრესკა ჩამოიფხიკა. 2003 წელს. 2003 წელს იყო წმინდა ნიკოლოზის ტაძარზე ქართული ფტიტორული წარწერა ჩამოიფხიკა. მიდიოდა ცდელობა ქართული კვარის მოსპობის შესანახად, ასე განცხადებას. 2005 წელს, მე მოგვიანებით 2005 წელს უკვე შოთა რუსთაველის ფრესკის ამას ვერ დავუკავშირებ ასეთ განცხადებებს. ეს არის ალბათ იმ შოვინიზმის გამოხატულება, რომელიც იერუსალიმის საპატრიარქოში და ეკლესიაში ჯერ კიდევ არის, ეს აგრესიული შოვინიზმი და შიში რაღაც გარკვეული. Უფრო გაუნათლებლობას დავაბრალებდი ამას ვიდრე და აგრესიულობას ვიდრე ჩვენს განცხადებებს. შიში იქ მუდმივად არის, შესაბამისად ამ შიშს იქ იერუსალიმის საპატრიარქოს გარკვეულ ჯგუფში არსებულ შიშს მკურნალობა უნდა ჩვენი მხრიდან და ფაქიზი მოპყრობა უნდა, რომ ამ პროცესში მართლა არ განადგურდეს და არ დაზიანდეს ის, რაც დღეისათვის შემორჩენილია. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ეს არის პროცესი, რომელიც არის ამ საქმის სიყვარულით. Magam შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია, შეუძლებელი არაფერი არ არის, თუ იქნება კონსოლიდაცია. ჯერჯერობით სამწუხაროდ კონსოლიდაცია ამ საქმეში არ არის, ანუ ის ვინც უნდა გამოერიდოს, რომ გაერიდოს ამ საქმეს, ის ვინც ჩუმად უნდა იყოს, რომ იყოს ჩუმად და ის ვისაც საქმის კეთება შეუძლია, რომ აკეთებინა ამ საქმეს. აკეთი კიდევ არის მთავარი, რომ საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას ქმნიდა წმინდა მიწაზე და არა მარტო წმინდა მიწაზე, მაშინ როდესაც აქ ადგილზე შიგნით მოვლილი ჰქონდა თავისი ეკლესია მონასტრები და გაძლიერებული ჰქონდა, როცა შეთანხმებულად მოქმედებდა ეკლესია და ერი ერთობლივად. იმ პერიოდში, როდესაც 100,000 მოწამის ადგილზე შენდება სამორინე, შენდება გასართობი დაწესებულებები და იგნორირებას უკეთებს ხელისუფლება ეკლესიის უმორჩილეს თხოვნას, რომ ასეთი ქმედებებისგან თავი იყოს შეკავებული, ჯერ აქ მივხედოთ ადგილზე. Და როდესაც აქ იქნება 100,000 მოწამის ადგილი პატივცემული ისე, როგორც ამას პატივი უნდა მიიღოს, მერე ჯვრის მონასტრის დაბრუნება და სხვა კულტურული მემკვიდრეობის დაბრუნება შეგვეძლება ყველას ერთად. ძალიან დიდი მადლობა, ამ იმედი დაგევშვიდობებით, რომ შევძლებთ ჯვრის მონასტრის დაბრუნება საბოლოო ჯამში. Matrisis bolo natsilshi upro mkhiarul ambos mogiqvebit, romasats shesazloa seriozuli yuridiuli gartulebas ki moqves. Saertashovisso gamjroaloba sakartvelos aghmosrulebeli direktori EKG Gauri reklamis shemdeg. ჩვენ ქვეყანაში არსებობს ტრადიცია, რომელიც ცხოველთა დამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებს დარწმუნებული ვარ არ მოეწონებათ. ცხვრის რიტუალურ დაკვლას გულისხმობ. ძველი ტრადიციაა წარმართობის დროინდელი და სხვა რიტუალებისგან განსხვავებით დღემდე პრაქტიკულად უცვლელად შემონახული. Როგორც წესი, მსგავსი მსხვერპლშეწირვა განსაკუთრებით იღბლიანი შემთხვევების აღსანიშნავად ხდება. ავარიაში ცოცხალი გადარჩი, ცხვარი უნდა დაკლა. ბრმანაწლავი ამოკვეთეს, მაინც ცხვარი უნდა დაკლა. ინსტიტუტში ჩააბარი, ისევ ცხვარი უნდა დაკლა. Გარდა ამისა, არსებობს რამდენიმე რელიგიური დღესასწაული, რომელიც ცხვრის ხაშლამის, მწვადის და ჩაქაფულის გარეშე დღესასწაულადაც არ აღიქმება. აღდგომა, მარიამობა. Მთიან რაიონებში ცხვრის დაკვის ტრადიცია ბევრად უფრო ძლიერია, ვიდრე ბარში. კანონად არ საწერია, მაგრამ თითოეული ოჯახი თავს მომავლეთვლის ასეთი რანგის დღესასწაულზე ღმერთს საკურთხი შესწიროს. ყველაზე გაჭირვებული ოჯახის კი უკანასკნელს გაიღებს, რომ თავი არ შეირცხვინოს. უკიდურეს შემთხვევაში მეზობლები დაეხმარებიან. საკუთარი თვალით მინახავს, როგორ ურიგებ და გერგეთის ერთ-ერთი მცხოვრები თავის ნაკლებად იღბლიან თანასოფლელებს ცხვარს. დღეს მარიამობაა, ყველა ოჯახში უნდა დაიკლოსო. ერთი ასეთი ქველმოქმედი გასულ აღდგომაზეც გამოჩნდა, ამჯერად ბარში. რუსთავის საკრებულოს წევრი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან თამაზ გველუკაშვილი.
Rustavi didi khalakia, Guelukashvilis qvela tanamokhalakis dasachukreba gauchirdeboda. Amitom sva metodi aerchia, erti tsvari, ert korpusze. Zeda 20 litriani tghvino, moraluri kompensatsiistvis. Zogerti tsqaro 15 litrs asakhelebs, magram albat upro 20-iani iqo. Ar gavs Guelukashvili im adamians naqul botsas rom gauguzavnis vinmes. Mezulebis dakhmareba khtisneri sakmia. Gmertis tvalshi tsqvis daqlaze metatats ki fasobs. Amitom imedia chemi gergeteli natsnobi tskhondeba. Guelukashvilsa igive zusurbeb, magram jer miciieri ambebi aqs mosaguarebeli. Codul dedamitsaze ki deputats tundas Rustavis sakrebuloshi mezublebisa da tanamokhalakheebis naslat amorchevelis qavs. Mokhalakheta politikuri gaertianobebis shesakheb kanonis mikhedit ki partias egzaleba kandidatis tsaromadgenlis an sva piris meshobit pirdapir an arapirdapir sakartvelos mokhalakhistvis puladi saxsrebis sachukrebisa da sva materialur an aramaterialur faseulobata gadatsema. Ცხოვრებაზე კანონში არაფერი წერია. ისე აჯობებდა ცალკე პუნქტად შეეყვანათ, ისედაც ბევრი მიზეზი თქვლავთ. არჩევნები სულ ზედმეტია. Ეს ისე მცირე რეპლიკის სახით, რაც შეეხება ბატონი გველუკაშვილის ქველმოქმედების სამართლებრივ ასპექტებს. მატრიცის მომდევნო რუბრიკაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური. Ეგრე საგამოჩვილობის რა დააშავა ამ კაცმა ბოლოს და ბოლოს მეზობლებს მოუკითხა ცხვარი აღდგომაზე. Თქვენ კიდე ერთი ამბავი ატეხეთ. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს სალსახად იყო კანონის დარღვევა და ზუსტად ამიტომ ჩვენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიმართეთ პროკურატურას და კონტროლის პალატას, რომ გამოიძიოს ეს ფაქტები. Იმ შემთხვევაში, თუ კი ეს საჩუქრები დაფინანსებული იყო სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაშინ სალსახად ადგილი აქვს ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებას და ეს არის დაჟჯადი. Თუ კი ეს საჩუქრები დაფინანსდა ნაციონალური მოძრაობის ბიუჯეტიდან, მათი ბიუჯეტიდან, ამ შემთხვევაში ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვა და ამ შემთხვევაში ესეც არის დაჟჯადი, მაგრამ ამ შემთხვევაში დაიჯება არა მარტო თვითონ ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, არამედ ის ადამიანი, რომელმაც მიიღო ეს საჩუქარი, რადგანაც გასული წლის დეკემბერში მიღებული ცვლილებებით და თუ თავის ჯიბიდან უმრავლოდ აიღო და იყიდა თავის სადეპუტატო ხელფასიდან, მაშინ ნუ აქ არის საუბარი ზუსტად პოლიტიკური პარტიის მხრიდან ამომრჩევლის მოსყიდვაზე, ანუ აკრძალული არის, რომ პოლიტიკურმა პარტიამ დაურიგოს საჩუქრები გარდა პასტებისა და კამისტრებისა და სხვადასხვა ესეთი მცირე, დიახ, მცირე საჩუქრებისა. ეს არის ყველაფერი აკრძალული და კიდევ ერთხელ ვიტყოდი, რომ ასევე უნდა დაისაჯოს ის ადამიანი, რომელმაც მიიღო ეს საჩუქარი და ბოლო, აი ბოლო ცვლილებების მიხედვით 3 წლის თავისუფლების აღკვეთა არის გათვალისწინებული იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც მოითხოვეს ან მიიღეს საჩუქარი. Შეგვიძლია რუსთავი მოუღობოთ, ესე იგი მართულ ხლართით და ყველა უსებ დავაპატიმროთ. Ну, ეს ცოტა აბსურდული ცვლილებები იყო კანონში. თქვენ იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია და რიგი არასამთავრობო ორგანიზაციებისა ჩვენ ჩავერთეთ ძალიან აქტიურ კამპანიაში, ეს შენგეხება და ვითხოვდით ამ კანონის შეცვლას. ეს კანონი ფაქტობრივად შეიცვლება ნაწილობრივ, ჩვენ ველოდებით მესამე მოსმენას პარლამენტში, თუმცა მიღებისთვის ამომრჩეველი მაინც დაიჯება. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიას, მას აქვს თუ არა მას უფლება მოისყიდოს ამორჩეველი, ეს არის დაჟჯადი და ეს ყოველთვის იყო დაჟჯადი. თქვენ ვებგვერდზე მე ვნახე მსგავსი ქმედებების საკმაოდ გრძელი ჩამონათვალი, ახლა ამის ჩამოთვლა, ამის წაკითხვა ძალიან დიდ დროს წაიღებს, დაახლოებით 20-25 შემთხვევაა თუ არ ვცდები. თქვენ ალბათ ყველაზე მიმართეთ პროკურატურას, რა რეაგირება აქვს პროკურატურას თქვენს მიმართებებზე? Სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ადეკვატური რეაგირება არ არის შესაბამისი ორგანოების მხრიდან და ეს არის მართლაც სამწუხარო, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ იმისთვის, რომ ხელისუფლებამ დაამტკიცოს ის, რომ მათ მართლაც უნდათ კონკურენტული გარემო ქონდეთ წინა საარჩევნო, ამისთვის მათ აი ესეთი ფაქტები უნდა გამოიძიონ და შესაბამისი პირების პასუხისგებლობა უნდა დააყენონ. სხვადასხვა შემთხვევაში, როგორც არ უნდა გააკეთონ მათ დეკლარირება იმისა, რომ მათ უნდათ ნამდვილად თავისუფალ საარჩევნო გარემო დამამტკიცებელი საბუთი ამისა არ გვექნება. პრინციპში ჩვენ ვნახეთ, როდესაც კონტროლის პალატა ძალიან კაცრი იყო, თქვა, პოლიტიკური ძალების მიმართ და მათ უთვლიდა რაღაცებს, რაში დაიხარჯა ფული, ჯარიმებიც გამოიწერა, გაათმოგებული რაოდენობით და ასე შემდეგ. ხა, ძნელია, როდესაც მეცხრეებზე მუშაობ, ძნელია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეგრევე მიკერძოებულობაში გეთრება, მაგრამ რეალურად ხა მიკერძოებულები ვართ ამ შემთხვევაში, როდესაც ვამბობთ, რომ აი
ერთი პოლიტიკური ძალა დაჯანმრთელდა მეორე პოლიტიკური ძალისთვის ეს კანონი თითქოს არ მოქმედებს. Თუ ესეა თქვენი თვალით როგორია? Ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართლაც შერჩევითი სამართლის ფაქტებს აქვს ადგილი და ვფიქრობთ, რომ ნუ აქ ახლა მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა, რომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ კონტროლის პალატას აქვს თუ არა უფლება, რომ გამოიკვლიოს რამდენად სწორედ ასახა პოლიტიკურმა მოძრაობამ ან პარტიამ ხარჯვასთან დაკავშირებული ინფორმაცია თავიანთ ანგარიშებზე. Ანუ ამაზე არ არის საუბარი, საუბარი იმაზე არის, რომ როგორ რაფორმით ახორციელებენ ესენი ამას, ანუ და იმაზე, რომ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციური პარტიების მიმართ მიმართული და არა ხელისუფლების მიმართ. ხო, ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციამ თავის დროზე დააფიქსირა ერთი რამ, რომ სამწუხაროდ საქართველოში მართულ პარტიასა და ხელისუფლებას შორის ზღვარი ფაქტიურად არ არსებობს და აი ამ გარემოებებში აუცილებელი არის, რომ გამოძიებული იქნას ყველა ის ფაქტი, რომელიც არის დაკავშირებული ბიუჯეტის ხარჯვასთან, ერთი პოლიტიკური პარტიის და ამ შემთხვევაში მართველი გუნდის კონკრეტული პოლიტიკური მიზნების მიღწევისთვის. ვინ უნდა გამოიძიოს ეს? ესეთ აი შედვარ სერიოზული ხალხი ხართ, დიდი ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი და რაც ისეთ რაღაცებს და გულობ ყველად, ვინ უნდა გამოიძიოს ეს ყველაფერი? Ну, ახლა ჩვენი კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ხო, უწყებები იგივე პროკურატურაც და კონტროლის პალატაც და ძალიან ბევრი სამსახური, ხო? Ну, სხვა გზა არ გვაქვს, უნდა მოუწოდოთ მათ, რომ ეს ყველაფერი გააკეთონ. Იმედი? Ну, იმედი ცოცხლობს. Კარგი, სხვა საკითხებზეც გადავიდეთ. Იგივე თქვენს მიერ მოწოდებულ მასალებზე მინდა ველაპარაკო. Მაგალითად, 1000 ლარიანი ხეები ბარათაშვილის გამზირზე. Да. Ამ შემთხვევაში აქ არის საუბარი იმაზე, რომ მერიამ, როდესაც მან ჩაატარა ეს ტენდერი, შეისყიდა ხეები 1000 ლარად და სხვა დროს, როდესაც ჩაატარა იგივე სახის ტენდერი, ეს ხეები ღირდა დაახლოებით 30 ლარი. Აქ ამაზე არის საუბარი და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ იმას, რომ ის, რომ ჩვენ გვაქვს გამარტივებული ტენდერი და ელექტრონული ტენდერი და ერთის მხრივ ეს არის გამჭვირვალე პროცედურა, ამასთან დაკავშირებით არანაირი პრეტენზია არ გვაქვს, მაგრამ როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ტენდერში მონაწილეობს მხოლოდ ერთი კომპანია და შემდეგ ის თვითონ ამ ადმინისტრაციული ორგანოს მხრიდან მოთხოვნები ამ ტენდერში არის რაღაც ძალიან სპეციფიკური და ზუსტად აი ამ სპეციფიკურ მოთხოვნებს აკმაყოფილებს ეს ერთი კონკრეტული კომპანია და იგი, ანუ ეს კომპანია ყიდის აი ამ პროდუქტს რაღაც კონკრეტული ფასით, ანუ ჩვენ ვიცით, რომ როდესაც მონაწილეობს კომპანია ტენდერში, შეიძლება უფრო ნაკლები ფასი, მაგრამ როდესაც სავარაუდო ფასი ემთხვევა ამ კომპანიის მიერ შემოთავაზებული ფასი, აქ უკვე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება და ამასთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობდით კიდევაც. Ამასთან დაკავშირებით თქვენ მიმართეთ პროკურატურას და რა ხდება ახლა? Ну, велодебит пасухс. Карги, მაინტერესებს ასევე ქუთაისის პარლამენტის შენობასთან დაკავშირებით. Რამდენიც ვიცი, ამ შემთხვევაში ვერც კი მიიღეთ, ხო, ხარშთაღრიცხვა, ანუ თქვა რა ღირდა აგური, რა ღირდა цементи рагир და სხვადასხვა მასალა, ესეთი ხარშთაღრიცხვა არც არსებობს. Იცით, ჩვენ ამაზე არ მუშაობდით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მუშაობდა, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია. კონკრეტულად ვერ ვისაუბრებს უბრალოდ აი ამ ფაქტზე, თუმცა ზოგადად ძალიან დიდი პრობლემას ვაწყდებით ხოლმე, როდესაც ვთხოვთ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ორგანოებს ინფორმაციას აი ესეთი ტიპის პროექტებთან დაკავშირებით. ძალიან დიდი პრობლემა არის და ძალიან ძნელია ჩვენთვის ესეთი ტიპის ინფორმაცია გამოვითხოვოთ. Ჩვენ მაგალითად აი სულ ბოლო პერიოდში რა შემთხვევაც ქონდა, ჩვენ გამოვითხოვეთ, ეს შენებლობა არ არის, მაგრამ უკვე ინვესტორთან ურთიერთობას, ინვესტორთან დაკავშირებულ ფაქტებს ეხება. ჩვენ ვიცით, რომ იგივე სასტუმრო ჰაიატის შენებლობა მიმდინარეობს უკვე რამდენიმე წელი არის თბილისში, იგივე კემპისკი და რიგია ესეთი პროექტები არის, თუმცა იქ როგორც ჩანს ინვესტორს გადასცეს ეს შენობები, მაგრამ არავინ არ ახორციელებს მონიტორინგს, რამდენად ასრულებს ინვესტორი თავის მოვალეობას და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვთხოვეთ ეკონომიკის სამინისტროს, რომ მოეწოდებინათ მათ ჩვენთვის ინფორმაცია, მათ არ მოგვაწოდეს, ამის შემდეგ ვიჩივლეთ სასამართლოში და ეს პროცესი წავაგეთ. Да, ну, ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი დავაფიქსიროთ ხოლმე და ვისაუბროთ ყველასთან, ქართულ საზოგადოებასთან, ასევე უცხოელებთან, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ. Ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ იცით რა არის?
ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ესეთი რამ, იყო ესეთი იდეა, საუბრობთ ამ ბოლხანებში, რომ გამოვითხოვოთ ანალოგიური ინფორმაცია. ხეთქო ეს საუბრის მე რაღაც ეჭვებარება, რომ ამას რაიმე აზრი აქვს, იმიტომ რომ მართლაც იმათას ლარიანმა ხეებმა გვიბიძგა, არ დაგიმალავთ, რომ ნახოთ საერთოდ ზოგადად რა ჯდება ეს ყველაფერი, თქო, არ ზიგივე გვირაბების შენებლობა, თქო. ჩვენ ვიცით მთლიანი ბიუჯეტი, ხო, ვიცით, რომ თქო ესტაკადა, რომელიც აშენდა გმირთა მოედანზე, დაჯდა დაახლოებით 90 მილიონი ლარი, ასეთი რიცხვი იყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თქო გაწერილი ეს პუნქტებად, თქო რა, თუნდაც რა ხელფასები იყო გადახდილი, თქო მომუშავე ხალხისთვის, რა ღირდა კონკრეტული მასალა, თქო რა, რისი შედარება შეიძლება, იმიტომ რომ ხო ძნელია რაღაცა შეადარო, რა ღირს ხიდი, იმიტომ რომ ხიდების ფასების შედარება ართულია. მაგრამ ტომრებში ჩაყრილი ცემენტის ფასის შედარება ერთმანეთისთვის ბევრად უფრო ადგილია. გვირჩევთ რომ არც მიმართოთ ამას. არა, მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქართველოში უფრო მეტად განვითარდეს საგამოძიებო ჟურნალისტიკა. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვცდილობთ ხოლმე სხვადასხვა მიმართულებებით ვიმუშაოთ და უფრო ზედმიწევნით შევისწავლოთ სხვადასხვა ფაქტები, მაგრამ ძალიან დაგვეხმარებოდა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჟურნალისტები, რომლებიც აი მართლაც აგროვებდნენ ინფორმაციას და გამოიძიებდნენ სხვადასხვა ფაქტებს. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ფაქტი ძალიან ბევრი შეიძლება იყოს და საზოგადოებამ უნდა იცოდეს ამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, თქვენ ფაქტურად დავპირდით, რომ ინფორმაცია არ მოგვაკლდება და ასეთი შემთხვევები ბევრი გვექნება წინ, თუმცა არჩევნები მოდის, დარწმუნებული ვარ, მართლაც ესე იქნება. ეკა გიგაური, გამჭვირვალე საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტომარი. ეს იყო დღევანდელი მატრიცის ბოლო ელემენტი, როგორც ყოველთვის სულ ბოლოს შეგახსენებთ ჩვენი ელექტრონული ფოსტის მისამართს და შეგახსენებთ იმასაც, რომ მეცხრე არხის ეთერის მოსმენა შესაძლებელია რადიო უცნობზე FM 98. შევხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს 10 საათზე მეცხრე არხზე. ნახვამდის.